მრევლმა გამოვიდა მრევლის წინაშე და თქვა, რომ 1924 წელს, თუ სწორად მახსოვს, მკვდრეთი დაღზდგებიან იაკობი და ნუ მოკლედ ყველა წინასწარმეტყველი საკუთარი ოჯახებით. და სადღაც დაითვალეს 200 კაცამდე. და დადგა საკითხი, რომ ვინ მიიღებს ამ ადამიანების პატივი და ღირსებით, ვინ შეძლებს აი ამ დიდი სიწმინდის საპირწონე ტვირთის ზიდვას. იმსჯელეს და მრევლმა გადაწყვიტა ხაზს უსვა, რომ უნდა შეიძინონ მიწა ჰოლივუდის ველზე და ისე ააშენონ სასახლე. ბეტ სავანე, რაღაც დამავიწყდა როგორ ქვია, ბოდიშს ვიხდი. არ გვაქვს დადგმული ეს სცენა და ამიტომ მნიშვნელოვანია, შეიძინეს მიწა, ააშენეს უსაოცრესი სასახლე თავის ბასეინით, ყველაფრით.